საკანონმდებლო რეგულაციები სამთავრობო სტრუქტურებთან გამჭვირვალე ურთიერთობები და საინვესტიციო კლიმატი საქართველოში. ამ და სხვა საკითხებთან დაკავშირებით სასტუმრო Courtyard Marriott-ში Georgian Times-ის ორგანიზებით ინდუსტრიული ფორუმი გაიმართა. ღონისძიებას ქართული ბიზნეს კომპანიების გარდა მთავრობის წევრებიც ესწრებოდნენ. ტევესამთან რეგიონალური განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრი აცხადებს, რომ მსგავსი სახის ფორუმების ჩატარება და მასში ხელისუფლების ჩართულობა მნიშვნელოვანია. Business forumis გაკეთება მნიშვნელოვანია, მნიშვნელოვანია ის, რომ ერთის ხრივ ბიზნესმა გაიგოს სახელმწიფოს მხრიდან მიმდინარე რეფორმების შესახებ, თუ მათ ამისთაობაზე არა აქვთ ინფორმაცია. მეორეს ხრივ ბიზნესი აკეთებს პრეზენტაციებს იმისათვის, რომ მათ ნახონ და იპოვონ საინტერესო პარტნიორები. ინდუსტრიული ფორუმის დადებით მხარეებზე საუბრობენ ექსპერტებიც. ირაკლი ლექვინაძის განცხადებით, ასეთი ტიპის შეხვედრები ხელშეუწყობს მთავრობის, ბიზნესმენების და ინვესტორების ინტერესების კონცენტრირებას, ქართული წარმოების წინაშე არსებული პრობლემების მოგვარებას. ეს არის საკმაოდ საინტერესო სივრცე ამ სექტორში მოქმედი კომპანიებისთვის, კონდეთ კომუნიკაცია სამთავრობო სტრუქტურებთან და დასვან ყველა ის საკითხი, რომელიც მათ დღეს თვლიან, რომ არის პრობლემური ქვეყანაში.